სამართალდარღვევები ბიძინა ივანიშვილის სასამართლო პროცესზე. საერთაშორისო გამჭვირვალობა საკუთარი მონიტორინგის შედეგებს დებს. სხდომებზე დაკვირვების შემდეგ ორგანიზაციის წევრები ამბობენ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მიუხედავად ივანიშვილის პროცესი ყველაზე მცირე ზომის დარბაზში ჩატარდა, რომელიც მხოლოდ 6-7 ადამიანისთვის იყო საკმარისი. ინო ხატისკაცის მტკიცებით საეჭვოა პროცესისადმი მოსამართლის დამოკიდებულებაც, რომელიც საქმის სწრაფად დახურვაზე იყო ორიენტირებული. ერთი მხრივ საქვეყნოობასთან დაკავშირებით კონკრეტული საქმეები წინასწარ არ გამოცხადდა, მეორე მხრივ მოსამართლის მიერ აი სწორედ შეჯიბრობითების უზრუნველყოფა და თანაბარი პირობების შეთავაზება და ვთქვათ იგივე შუამდგომლობების დაკმაყოფილება, ჩვენ შეგვექმნა დაბეჭდილება, რომ მოსამართლე უფრო მეტად სწორედ ამ საქმის დასრულებაზე იყო ორიენტირებული, ვთქვათ სასწრაფოდ გადაწყვეტილების გამოტანაზე, ვიდრე ვთქვათ მის სრულ და სრულყოფილ შესწავლაზე.